საქართველოს დელეგაცია პრემიერ-მინისტრის ხელმძღვანელობით აზერბაიჯანის დედაქალაქში იმყოფება. Სტუმრები ბაქოში 12 ივნის ევროპული თამაშების გახსნის ცერემონიას დაესწრებიან. საქართველოს დელეგაცია, რომლის შემადგენლობაში ჩადიან ეკონომიკის მინისტრი გიორგი კვირიკაშვილი, ენერგეტიკის მინისტრი კახა კალაძე, სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრი ტარიელ ხეჩიკაშვილი და სახელმწიფო რწმუნებული ქვემო ქართლის რეგიონში პაატა ხიზანაშვილი აზერბაიჯანის დედაქალაქს 13 ივნის დატოვებენ. ვიზიტის ფარგლებში საქართველოს პრემიერ-მინისტრი აზერბაიჯანის რესპუბლიკის პრეზიდენტს პირისპირ შეხვდება. Делегация из Зауроби Иракли Гарибашултан Эртат Илхам Алиявис сахалит гамартул мигебасац даэстнен. Олимпиадаши 105 ქართველი атлети спортის 17 სახეობაში ასპარეზებს. Гэс мкунда шехведра президентан батон Алиевтан ძალიან კარგი ნაკუფიერი საუბარი მქონდა და ჩვენ კიდევ ერთხელ განვიხილეთ ჩვენი ქვეყნებს შორის არსებული ურთიერთობები ჩვენთვის ძალიან ძვირფას ქვეყანა არის აზერბაიჯანი და ჩვენ გვაქვს ძალიან მჭიდრო კონსტრუქციული თანამშრომლობა და აზერბაიჯანი ჩვენ განვიხილეთ როგორც ერთ-ერთი ყველაზე მთავარ სტრატეგიულ პარტნიორ ქვეყანას და მეგობარ სახელმწიფოს თავარია.